არა, იმ შენის გადაცემა არ იცი, იქ ერთი ინდივიდი ზის იქ და ცოტა ესე ახალ იმას გაიცნობ სახეობას ადამიანის და წინასწარ გამზადებ რომ მაგაზეც დაგირეკავთ. არ თქვა უარი, არ თქვა უარი, არ თქვა უარი არა გაგისწორდება, გაიქნება. მე ძალიან გამისწორდება. ხალხს გაუსწორდება ძალიან და მე ძალიან გამისწორდება. მაგას დაწერეს რომ შენ პოდკასტში. ისწორდება რა, კაი კაცია, კაი მახარას გაიცნობ, კაი კაცია. მახარას. შენი თანაწამყვანია. კაი კაცი არის ძალიან, გაგისწორდება. რაც გინდა თქვი, არანაირი პრობლემა არ არის. არა, ხო, ნუ გალანძღავ ჯერ გაიცანი და მერე გალანძღავ. არა, ჯერ რატო უნდა გავლანძღავ, არც არ ვიცი ვინ არის და. აი, ხედავთ ხალხო, ხედავ, აი, ეხლა ვინც გვიყურებს, როგორი შოკია, იცი, იმათთვის რომ მახარა არ იცი, ვინ არის? მახარა რა საეჭვო კაცი. საეჭვო კაცი, არა. აა, საეჭვო კაცი ვიცი. იცი? კი. იმაში ვნახე. Facebook-ზე რაღაც Facebook-ზე. ხო, ეგ. აა, რო დაურეკეს ის ვიდეოზე. ძალიან გაიტიპია. მაგას სიამოვნებით მივალ. ხო და აი მაგასთანაც დაგპატიჟებთ დიდი სიამოვნებით. კი ბატონო. კი ბატონო. 3 weeks later. კლეტკებით კეტავენ. ადი დამანებე თავი რა გიჟი ეს ვინ არის? მე ვიცნობ თან ჩემი ეხა ხუმრობა გვერდზე იყოს და ჩემი ერთი ახლობლის ქმარი გარდაიცვალა ეხა მერე ეს იყო რა ქვია ესპანეთში წავიდნენ იქა და ნუ იმიტომ რომ ოღონდ ესეც როგორ იცი ერთი მეორე წელს თუ მესამე წელს იყო იქ. ამუშავეს ხო მიყავდათ იქ ჯარისკაცი არაფერი ყველაფერი კარგად არის საბჭოთა კავშირი ხო ეგრე იყო არაფერს არ გეუბნება ის ჩერნობილი საერთოდ არ თქვეს. იმას მისტერიან კიდე კაი ქვეყანა იყო თო რა კაი ქვეყანა იყო. ანუ ინფორმაცია ხო? ჯერ ეს აუფეთ კარგი ქვეყანაში ეს არ ფეთქდება ზოგადად და კიდე კაი ქვეყანა გეუბნება რომ აფეთქდაო თო. თან ისე არა, კარგად არის, მიდით, სასწრაფოდ ყველანი იქით წადითო და გაუშვეს იქა. აფეთქებაც ხო არის და აფეთქებაც ხო არის, რის გამო ფეთქდება. კაი ის გააკეთეს ძალიან დოკუმენტური. დოკუმენტური ხო ნუ ნახე რო დოკუმენტური. ჩერნობილი ძალიან კარგია, ძალიან. არა, რუსების ნანახი გაქვს? რამდენიმე. რუსეთის? Sci-fi როა რაღაც? რუსებმა გააკეთეს რომ ამერიკელი შეიპარა და აუფეთქა. კრე კრე კრე. ეგ მართალი იქნება კაცო, ეგრე იქნება ყველა ვარიანტში. რა ლამაზია, იცი ეს დუგა, აი. არ მინდა ხა კბილები თუ დამცვივდა და ის მაგათ არ მიღირს. მაინც ორი დუგა აქვთ შენ ვიდეოს უყურე რო გადაიღე ჩასული, მე ეგ მაკვაყოფილებს აბსოლუტურად. ხო, ორი დუგა აქვთ აშენებული. ერთი ტუფტა მაშინ, აი სოფელი ქონდათ აშენებული პროსტა, აი რომ ამერიკელებმა წამოვიდნენ, აა ჩერნობილს დაებომოთ ისინი, ოპა, გვერდზე არის სოფელი, რომელიც არის ნამდვილი ჩერნობილი რა. და იქ ცალკე დუგა დგას, რომელიც უყურებს ესე ამერიკას. იქიდან წამოსულ ცისფრიანს ხედავდნენ. აა ამხელა ის ჯართი. შენ რადიაციულ ჭალზე იჯექით ხო შენ და აჩი? აა ის მე სიგრილეში დავჯექი რა. იქ რომ მივედი. სხვა არ დამჯდარიყავ სიგრილეში. არა, იქ არ არის სხვა ადგილი არ არსებობს. ეს ხეები ამოსული ყველგან. რა წახვედი? პროსტა რა შავი ტურიზმი. გადასაღებად. შავი ტურიზმი. ძალიან წარმატებულად წასულა ხარ. კბილები იქ დატოვეთ, მე ცხელ და აჭერდამზე გიჟივით ეს მწვანე ბოლი ამოდის, მე რა ვიცი და ერთ-ერთი ცივი რაც დავინახე ეს რუსული ძველი ჭები რა, თავიდან ხო იყო და ეს და ეგდო რა, და მეთქი ის უჭე ცივი იქნება თქო რა და ამან ცოტა ხანი დავჯდები გავგრილდები თქო. ეს ჭა იყო აი სარკოფაგი რო აფეთქდა ის რაც ედო თავზე ის იქ ვზივარ და ის აქ რო ვზივარ, მაშინ რამე ის არ არა არა აქ სხვა რადიაციაა. ამას თავისი რადიაციაც აქვს. ბუნებრივი და მივედი დავჯექი ის საწყალი ბიჭი იმედია ეხლა ცოცხალი არის. გამურფის რომ ყოფლიანი გიდი რომ აი შემახტა და გადამაგდო რა. ის კანკალით ამოიღო დოზი მეტრი რა. 1-2 წლის წინ. აა მეტი კაც. მეტი, სამი. დოზიმეტრი ამოიღო ის დოზიმეტრი რაღაცებს ვადებდა აჩვენებდა 1000, 500, ახური წელნი ეგეც ბევრია რა. და ამაზე ისე რომ დაადო აჩვენა 2 მილიონი რა. მას შენ სადაც იჯექი? მე სადაც იჯექი. შენ არ მოგადო თავზე? ძალიან მაინტერესებს რას აჩვენებდნენ. ტრაკი მეწოდა რომ არა, გაქვს ის რა დოზიმეტრი რო აა საბუთი გამოგვატანეს დასხივება. მე ვიყავი ყველაზე მეტად დასხივებული. საბუთებს გატანეს. დამსვი არ ხარ მე შენ? აქ დაჯექი, აქ დაჯექი რა. არა, მაგრამ საბუთს გატანეს და ყველა ეს ერთი 20 კაცი ხო ვიყავით, ყველამ გაიარა და რამე ნორმალურ თემაზე რომ მელობ რა შეიძლება. მაშინ მომიყვანეთ ამ სიჯვარეს თუ დასხივება, კბილები დაგსვი და თმები ისეც არა მაქვს ეხა იმას უკავშირებ კიდე მე რო არ წავედი იმაში რაღაცის ხო დავისაჯე და ამსვი ეს თმები და ესა. აა ნორმალური თემები აჩი აკეთებს ყველა რედონთებს და იქ საინტერესო კლეტკებით კეტავენ. ადი დამანებე თავი რა გიჟი ეს ვინ არის? აი რა დაგიშავე? მართლა ხო არ გამიგე ხარ განსაკუთრებით რას შენიც წახვედი ღმერთის გულით, ნუ არაფერი მე ამ შუაში არა ვარ. აუ მე. აი არ მეგონა ბიძინა თუ იტყოდა რომ გიჟია ეს რამდენი წუთის მერე თქვა ესე მალე. არა. ესე მალე. არა, მაგას დიდი არ ჭირდება მაგას, მაგრამ ჩვენზე გიჟები გერმანელები არიან. ვიცი, არ მინდა გერმანელები ფაშისტი ბილტი. იპარავენ. ნაწილებს იპარავენ ჩვენობიდან და ჩუმად გადააქვთ რომ გაყიდონ. გერმანელი. რაღაც.